მასშტაბისა ეს არის ქრონიკა რვაზე ერთად შევა ჯამოთ ღირსა და კვირის მთავარი თემები გამოშვებაში თქვენ ნახავთ. Soplio usaptkhoeba akhali gamotsoebis tsinashe. Sakartvelo rogorc am regionuli arkhitekturis ganuqopeli natsili mzada gazardos tavisi tsrulis saerto usaptkhoebis uzrunvel qopashi. Rogoria sakartvelos shesadzleblobebi akhal soplioshi evropuli archivanit da perspektivebit. Please ვთხოვთ გაერთიანდით, დადექით თქვენს პარტიულ ინტერესებზე, მაღლა და გთხოვთ დაიწყეთ თანამშრომლობა მთელი ერის ინტერესებიდან გამომდინარე. ყველა მიმდინარე თემაზე მაკა ბოჭორიშვილი სტუმრად ქრონიკაში. საქართველოს დაცული ტერიტორიების ხიბლი და მრავალფეროვნება. Მოგზაურთათვის მობილური აპლიკაცია შეიქმნა. 110 წლის წინ დაწყებული ისტორია და საქართველოს ადგილი სოფლიო რუკაზე. Დაცული ტერიტორიების სააგენტოს მარკეტინგისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ნიკო თევდორაშვილი ქრონიკაში. ტატამზე ტრიუმფალური დაბრუნება დიდი შესვენების შემდეგ. Ras ar ce mi-mi zani sunt hiomiti, iar sunt asta de cosme loga, hote, scola feri gazre buli maxme, da, uiciro scola feri și mizlia. Lașa Becauris, sportul lui Gegmebi, olimpiuri campioni sportreti, cronici subiectiv și. Კიდევ ერთი გადაწყვეტილება საქართველოს სასარგებლოდ და კიდევ ერთი გადაწყვეტილება რუსეთის წინააღმდეგ. ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტმა ოფიციალური მოსკოვი ორი განაჩენის აღსრულებასთან დაკავშირებით მკაცრად გააფრთხილა, რადგანაც რუსეთი სასამართლოს გადაწყვეტილებებით დაკისრებულ არცერთ ვალდებულებას არ ასრულებს. ევროპის საბჭოს მინისტრთა კაბინეტი 2008 წლის საქმეზე მკაცრად ითხოვს რუსეთისგან უმოკლეს ვადაში წარმოადგინოს დაკისრული ვალდებულებების აღსრულების სრულფასოვანი სამოქმედო გეგმა. მეორე საქმესთან დაკავშირებით კი რაც დეპორტირებულ მოქალაქეებისთვის 10 მილიონი ევროს ზარალის ანაზღაურებას ეხება, ევროპის საბჭოს მინისტრთა კაბინეტი ამავე საბჭოს კომიტეტებისგან ითხოვს შემუშავდეს სამოქმედო გეგმა, რომლითაც რუსეთს პასუხისგებლობის აღებას აიძულებენ. ამის აღსრულება გაართულა იმან, რომ უკრაინაში შეჭრიდან გამომდინარე რუსეთი ევროპული საბჭოს რიგებიდან გარიცხულია. საბჭოს მინისტრთა მომდევნო სხდომა დეკემბერშია დანიშნული. Მიუხედავად რუსეთის ფედერაციისათვის ევროპის საბჭოს წევრის სტატუსის შეწყვეტისა, მოპასუხე სახელმწიფოს კვლავ რჩება უპირობო ვალდებულება ზედმიწევნით აღასრულოს სასამართლოს გადაწყვეტილება. მინისტრთა კომიტეტმა სრული შემადგენლობით მხარდაჭერა გამოუცხადა ქართულ მხარეს და ხაზი გაუსვა დადგენილი დარღვევების სიმძიმესა და მასშტაბურობას. მინისტრთა კომიტეტმა მკაცრად მოუწოდა რუსეთს უმოკლეს ვადაში წარმოადგინოს დიდი პალატის 21 იანვრის გადაწყვეტილების აღსრულების სრულფასოვანი სამოქმედო გეგმა და დაიწყოს ქმედითი ნაბიჯების გადადგმა, რათა აღმოიფხვრას დარღვევების ძირითადი საფუძველი, ესე იგი განგრძობითი ოკუპაცია. კომიტეტის მიერ მიღებული გადაწყვეტილებები არის განსაკუთრებული მნიშვნელობის, ვინაიდან ამ გადაწყვეტილებებით მინისტრთა კომიტეტის სამდივნოს დაევალა, რომ მიმდინარე წლის დეკემბრის ხდომამდე წარმოადგინოს კონკრეტული სტრატეგია და ხედვა იმ ნაბიჯების თაობაზე, რაც უზრუნველყოფს მოპასუხე სახელმწიფოს იძულებას, რომ აღასრულოს ზემოაღნიშნული გადაწყვეტილებები. Აგრეთვე აგვისტოს ომის საქმესთან დაკავშირებით უნდა აღინიშნოს, რომ მინისტრთა კომიტეტმა კიდევ ერთხელ მოუწოდა რუსეთის ფედერაციას, რომ უზრუნველყოს სხვებს შორის იძულებით გადაადგილებულ პირთა დაბრუნება საკუთარ სახლებში და პირვანდელი მდგომარეობის აღდგენა. Საქართველოს პრემიერ-მინისტრი ამერიკის შეერთებული შტატებისა და საქართველოს ორმხრივი დღის წესრიგის აქტუალურ საკითხებზე სასაუბროდ ამერიკის სახელმწიფო მდივნის მრჩეველ დერეკ შოლეს შეხვდა. ამის შესახებ ირაკლი ღარიბაშვილი სოციალურ ქსელ ტვიტერში წერს. მთავრობის მეთაური აღნიშნავს, რომ ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიმართულებით ამერიკის მხარდაჭერა გადამწყვეტია. Ამერიკის შეერთებული შტატებისა და საქართველოს ორმხრივი დღის წესრიგის აქტუალურ საკითხებზე სასაუბროთ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მრჩეველ დერეკ შოლეს შეხვდი. Ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე საქართველოს დახმარებისთვის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის მადლობელი ვარ. ამ მიმართულებით ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა საქართველოსთვის გადამწყვეტია. Gaeros Generalul Asambleis Parglebșiu, Sakartvelos Premieris Someh Kolega Shekhta, Irakli Gharibashvilma da Nikol Pashinianma mimoikhiles or kveqanashoris arsebuli tanamshroblobis dziritadi sakitkhebi. Agnishna rom arsebuli urtiertobebi dinamikurad vitardeba, rats samomavlot tanamshroblobis kide upro gapartobis kargi saphuzvelia. Shekhodraze Samkhret Kavkasiashi arsebuli vitareba mimoikhiles khazi gaesva konfliktebis mshvidobiani gzit mogvarebis mnishvnelobas. Mtavrobis metavrma gamotkva mzatqopna klavat sheasrulos mediatoris roli da kheli sheuqos regionshi da mis
ხარგლებს გარეთ მშვიდობისა და სტაბილურობის უზრუნველყოფას. ირაკლი ღარიბაშვილი სომხეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრთან შეხვედრა სოციალურ ქსელ ტვიტერში გამოეხმაურა. კარგი შეხვედრა მქონდა სომხეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრ ნიკოლ ფაშინიანთან. განვიხილეთ ჩვენს ქვეყნებს შორის არსებული ურთიერთობები რეგიონსა და მის ფარგლებს მიღმა მშვიდობისა და სტაბილურობის კრიტიკული მნიშვნელობა. სამხრეთ კავკასი უნდა იყოს იქცეს შესაძლებლობების რეგიონი, აღნიშნავს ირაკლი ღარიბაშვილი. Კუთხეში მიმწყვდეული პუტინის რეჟიმი, როგორც მას დღეს არაერთი მსოფლიო ლიდერი მოიხსენიებს, მისთვის ნაცადი ფსევდო რეფერენდუმებით სხვისი ტერიტორიების მიტაცებას ახლა პოლიტიკურად ცდილობს. ეგრეთ წოდებული რეფერენდუმი 4 ოკუპირებულ რეგიონში 23 სექტემბერს დაიწყო და 27 სექტემბრამდე გაგრძელდება. შეერთებული შტატები, გაერო, ნატო, ეუთო, ევროკავშირი ყველა ერთხმად აცხადებს, რომ ამ ნაბიჯისთვის საპასუხოდ კრემლმა კიდევ დამატებითი სანქციების პაკეტი უნდა მიიღოს. Რუსეთის სამხედრო აგრესიის პარალელურად უკრაინაში პოლიტიკურ აგრესიაზეც გადავიდა და ქვეყნის ტერიტორიების მითვისებისთვის ნაცად ხერხს მიმართა. ოკუპანტმა ქვეყანამ უკრაინის ოკუპირებულ ტერიტორიებზე ეგრეთ წოდებული რეფერენდუმი დაიწყო. გამოკითხვა ომის პირობებში დონეცკის, ლუგანსკის, ასევე ხერსონისა და ზაპოროჟიეს ოკუპირებულ ტერიტორიებზე დაიწყო. მეტი გარანტიისა და უფრო მეტი ხმების დაგროვებისთვის ეგრეთ წოდებული საარჩევნო უბნები ოკუპირებულ ყირიმში, ასევე რუსეთის ქალაქებში, მათ შორის მოსკოვსა და ხაბაროვსკშიც მოიწყო. ეგრეთ წოდებული რეფერენდუმი უკრაინის ოკუპირებულ ტერიტორიაზე ეტაპობრივად ჩატარდება და 27 სექტემბრამდე გაგრძელდება. Რუსული აგრესიის ნაცადი ხერხი ღამის ტრადიციული მიმართვისას დაგმო ვოლოდიმირ ზელენსკიმ და იმედი გამოთქვა, რომ კრემლის აგრესიულ პოლიტიკაზე დასავლეთს ადეკვატური რეაქცია ექნება. Абсолютно справедливо свит. Цоплиос адекватური რეაქცია ექნება ამ ფსევდო რეფერენდუმზე. Цоплиო ცალსახად დაგმობს მას ისევე როგორც დანაშაულებრივ მობილიზაციას, რომელსაც ოკუპანტები მათ მიერ კონტროლირებადი უკრაინულ ტერიტორიებზე ახორციელებენ. ეს არა მარტო საერთაშორისო ნორმებისა და სამართლის, ან უკრაინული კანონის დარღვევა, არამედ კონკრეტული ერის და ხალხის წინააღმდეგ დანაშაულია. Დასავლეთის რეაქცია რუსულ აგრესიას უკვე მოჰყვა. უკრაინის მიტაცებულ ტერიტორიებზე რუსეთის მიერ ეგრეთ წოდებული რეფერენდუმის ჩატარება მოჩვენებითია და ამერიკის შეერთებული შტატები მას არასოდეს აღიარებს, აცხადებს შეერთებული შტატების პრეზიდენტი. თეთრ სახლში კი უკვე თქვეს, რომ ვაშინგტონი ფსევდო რეფერენდუმის გამართვის გამო რუსეთის წინააღმდეგ სანქციების დამატებით პაკეტს ამზადებს. ჩვენ პარტნიორებთან ერთად მზად ვართ დამატებითი სწრაფი და უფრო ძლიერი ეკონომიკური სანქციები დავაკისროთ რუსეთს, თუ კი ის უკრაინის ანექსიას გა გრძელებს. შეერთებული შტატები და პარტნიორები მთელ მსოფლიოში ვგმობთ ეგრეთ წოდებულ რეფერენდუმს და მის ნებისმიერ ყალბშედეგს, რომელსაც რუსეთი გამოაცხადებს. Რუსეთის მიერ დაწყებული ეგრეთ წოდებული რეფერენდუმების გამო მოსკოვისთვის დაწესებული სანქციების გაფართოვების აუცილებლობაზე მიუთითებს ევროკავშირიც. გაერთიანების უმაღლესი კომისარი მიიჩნევს, რომ რუსეთი უკვე კუთხეშია მიმწყვდეული, რის გამოც პუტინის მუქარა ბირთვული იარაღის გამოყენების შესახებ განსაკუთრებით საყურადღებო ხდება. ჯოზეფ ბორელის თქმით, აუცილებელია დიპლომატიური გადაწყვეტილების მოძებნა, რომელიც უკრაინის სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას შეინარჩუნებს. Ეს არის ყალბი და სამარცხვინო რეფერენდუმი, რომელიც სერიოზულ დაგმობას აჭიროებს. პუტინი ამით ცდილობს უკრაინის ტერიტორიების ანექსია გაამართლოს. ეს კი უკრაინის ტერიტორიები იყო და იქნება და ამას საერთაშორისო საზოგადოებაც აღიარებს. საჭიროა გაგრძელდეს უკრაინის მხარდაჭერა და რუსეთზე სანქციების გზით ზეწოლა. Უკრაინის ტერიტორიაზე რუსეთის მიერ ეგრეთ წოდებული რეფერენდუმების ჩატარებას ნატო და ეუთო ძგმობენ. აგრესიის გამო რუსეთისთვის გაეროს უშიშროების საბჭოს წევრობის შეჩერების ინიციატივით გამოვიდა შარლ მიშელი. განცხადება ევროპული საბჭოს პრეზიდენტმა ნიუ-იორკში გაეროს გენერალურ ასამბლეაზე სიტყვით გამოსვლისას გააკეთა. კრემლის მიერ ფსევდო რეფერენდუმების ჩატარება და სხვისი ტერიტორიების მიტაცება, რომ საქართველოსთვის უცხო არ არის, ეს მიმდინარე კვირა საერთაშორისო საზოგადოებას პრემიერმა ღარიბაშვილმა გაეროს მაღალი ტრიბუნიდან შეახსენა. მშვიდობა, გლობალური უსაფრთხოება და ამასთან ქვეყნის სხვადასხვა მიმართულებით განვითარება, ეს იყო მთავრობის მეთაურის ძირითადი აქცენტები და ეს ყველაფერი იმ ფონზე, როცა საქართველო 12 პუნქტის შესრულებისა და ევროპულ ოჯახში გაწევრიანების მნიშვნელოვან გზაზე დგას. რამდენად უახლოვდებით სასურველ შედეგს და როგორ აღიქვამენ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს ჩვენი მეგობრები დასავლეთიდან, რომლებიც ამ კვირას საქართველოს პარლამენტსაც სტუმრობდნენ. ყველა მიმდინარე საკითხზე რამდენიმე წუთში ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარე მაკა ბოჭორიშვილი შემოგვიერთდება. მანამდე კი ევროპული რეკომენდაციების შესახებ, რომლიდანაც ერთ-ერთი პუნქტი სახახოდ დამცველს ეხება და რომელზეც ჯერჯერობით დისკუსიები ისევ მიმდინარეობს. ერთი რაც დადასტურებულად შეგვიძლია ვთქვათ, ისაა, რომ იაგო ხვიჩიას ომბუდსმენობა სურდა სხვა ოპოზიციონერ კოლეგებსაც აქტიურობისკენ მოუწოდებს. ოპოზიციონერი კოლეგები კი, როგორც ირკვევა, არასამთავრობო სექტორს ელოდებიან. ხელისუფლება კი ჯერჯერობით ისევ დამკვირვებლის როლშია. თამარ შარიქაძე განავრცობს ამ თემას.
Strategia აღმაშენებელი ჯერჯერობით ერთადერთი პარტიაა, რომელიც სახალხო დამცველის არჩევის წესთან დაკავშირებით ცვლილებების პროცესში მონაწილეობას არ იღებს. Თუმცა ოპოზიციურ პარტიაში ამბობენ, რომ სასურველ კანდიდატზე საკუთარ პოზიციას მას შემდეგ იტყვიან, როცა არასამთავრობო ორგანიზაციები მათთვის სასურველ კანდიდატს წარადგენენ. Შევარჩევთ იმ აუცილებელ რაოდენობით კანდიდატებს და შევიჯერდებით საბოლოო ჯამში ერთზე, რომელიც არის ყველაზე ღირსეული და ყველაზე მიუკერძოებული იმისთვის, რომ საქართველოში არსებობდეს დამოუკიდებელი პოლიტიკური გავლენებისგან სახალხო დამცველი. Საკუთარი კანდიდატის წარდგენას გეგმავს გირჩი. ჰერმან საბო მიიჩნევს, რომ უმრავლესობის მხრიდან სახალხო დამცველის კანდიდატის წარდგენაზე უარის თქმა შესაძლებლობას აჩენს პროცესები კონსენსუსით დასრულდეს. გირჩი ოპოზიციურ პარტიებს მოუწოდებს 29 სექტემბრამდე მათაც წარადგინონ სასურველი კანდიდატები. Ძალიან კარგი პრეცედენტია, რომ ქართულმა ოცნებამ 12 პუნქტიდან ეს პუნქტი სახალხო დამცველის პუნქტზე თქვა, რომ თვითონ პრეტენზია არ ექნება და ოპოზიციას და სამოქალაქო სექტორს გადაულოცა. Să tot cât este apeta, magram în goniero ac opoziția mea partea ma arunca gada baron să cutare pascoske bloba samcoc sector sta titan suna da ca non candidate. Martorii partii მიიჩნევს, რომ strâmb sahal xodam tuli șetzulili tăsit arceva coelac itxas moxnis. Cartulot ne bași ganmert amen rom ombudsmeni sahali tăsit arceva evrocavșiridan mige boli tormet puncti ani recomandatiz mnișunelovani nătilia. Chen am raval candidaturi din camudinare im criteriume bis ასე თქვათ, მიხედვით, რომელსაც კომისია ასევე ჩვენი წინადადებით რაც იქნა შექმნილი და აი აქედან გამომდინარე უკვე გვექნება არჩევანის გაკეთების საშუალება. Ვის რა პროფესიონალური გამოცდილება, ბეკგრაუნდი, კეთილსინდისერება და სხვა თვისებები გააჩნია იმისათვის, რომ იყოს ღირსეული სახალხო დამცველი. Შემდგომ პროცესი, რაც გულისხმობს ამ წარმოდგენილი განაცხადების შეფასებას არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენელთა, არასოგადად არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელთა მხრიდან, ამ შეფასების შემდეგ უკვე შესაძლებლობა მიეცემათ პოლიტიკურ სუბიექტებს, ვინც მოქმედი რეგლამენტის თანახმად უფლებამოსილნი არიან, რომ წარადგინონ პარლამენტის წინაშე შერჩეული კანდიდატურები სახალხო დამცველის თანამდებობაზე ასარჩევად. Paralelurat, საკითხზე კონსულტაციებს აგრძელებს მესამე სექტორი. Სამუშაო შეხვედრაზე არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები საბოლოო პროცედურებზე შეთანხმდნენ. Მათი განცხადებით ისინი შიდა არჩევნებს ჩაატარებენ და რეკომენდაციას სწორედ ომბუდსმენობის იმ კანდიდატს გაუწევენ, რომელსაც მხარს სამუშაო ჯგუფის 3/4 დაუჭერს. Მესამე სექტორს სავარაუდოდ რამდენიმე კანდიდატი ეყოლება. Practiculat, უკვე დასრულებული არის ჩვენი შეხვედრები გამომდინარე იქიდან, რომ უკვე გამოკვეთილი არის კანდიდატები, მაგრამ ჩვენ 29-მდე კანდიდატების დასახელებას არ გეგმავთ. Მოქმედ სახალხო დამცველ სამუშაო ვადა 8 დეკემბერს ეწურება. საკანონმდებლო ორგანოში კი სურვილთა განაცხადების მიღება 29 სექტემბრამდეა. საქართველოს პარლამენტის მიერ ომბუდსმენის არჩევა ღია კენჭისყრით მოხდება. Eurointegrației comitetis თავმჯდომარე Maca Boțoreșuli și amăgurtă studioși, მოგესალმებით Maca, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. Მიმდინარე კვირას თქვენი მიმართულებით საკმაოდ საინტერესო ღონისძიებები, შეხვედრები იყო, მაგრამ მოდით პირველ რიგში დავიწყოთ პრემიერის გამოსვლით გაეროში. Მან რამდენიმე მიმართულებით გააკეთა მთავარი აქცენტები, ვისაუბრებთ ამაზეც და თავისი გამოსვლა პირველ რიგში დაიწყო იმით, რომ ქვეყნის 20% ოკუპირებულია, ასევე მნიშვნელოვანი ყურადღება გაამახვილა უკრაინაში მიმდინარე პროცესებზე და ომზე. ქვეყნის გარეთ კიდევ რჩება რაიმე კითხვა ჩვენს მხარდაჭერასა და დამოკიდებულებაზე უკრაინის საკითხთან დაკავშირებით, ყველა კითხვა მოხსნილია. Მოგესალმებით კიდევ ერთხელ. Ნამდვილად მნიშვნელოვანი იყო პრემიერ-მინისტრის გამოსვლა გაეროს გენერალურ ასამბლეაზე. Ეს არის ის ფორმატი და შესაძლებლობა, როდესაც რეალურად მსოფლიოს გააცნო შენი მთავარი გზავნილი. გზავნილი მართლაც იყო ის, რომ პირველ რიგში საქართველოს წინაშე მდგარი გამოწვევები კიდევ ერთხელ გვეთქვა მსოფლიოსთვის და როგორ უყურებთ ჩვენს პოზიციონირებას, ჩვენი ქვეყნის როლს დღეს მიმდინარე მსოფლიოში მიმდინარე მოვლენების ფონზე. საქართველო არის ოკუპირებული ქვეყანა, ეს ჩვენ ვიცით, ჩვენ ცხოვრობთ ამ რეალობაში უკვე ათწლეულებია და ეს არის ის გამოწვევა, რომელიც საქართველოს წინაშე დგას და საერთაშორისო პარტნიორებთან თანამშრომლობთ და კიდევ ერთხელ მოვისმინეთ პრემიერ-მინისტრის მხრიდან ეს მოწოდება, რომ ჩვენ მზად ვართ ვითანამშრომლოთ საერთაშორისო პარტნიორებთან იმისათვის, რომ ჩვენი პრობლემა, ჩვენი გამოწვევა მშვიდობიანი გზით მოვაგვაროთ. Და რა თქმა უნდა, უკრაინაში მიმდინარე რუსული აგრესიის ფონზე ეს საკითხი რჩება
თანამედროვე გლობალურ გამოწვევად, რუსეთის აგრესია უკრაინასთან მიმართებაში და მკაფიო გზავნილები, რაც პრემიერ-მინისტრმა გააჟღერა უკრაინასთან მიმართებაში. საქართველო არის საერთაშორისო პარტნიორების გვერდით, საქართველო არის ქვეყანა, რომელიც უჭერს უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობას მხარს, დგას უკრაინის გვერდით. Მან ასევე გააჟღერა თუ როგორ უჭერთ მხარს საერთაშორისო ორგანიზაციების ფარგლებში, პოლიტიკურად ეს მხარდაჭერა ცხადია და ამაზე უკვე კითხვები არავის აღარ აქვს და რა თქმა უნდა ჩვენ გავაგრძელებთ ამ მხარდაჭერას უკრაინასთან მიმართებაში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პოზიციონირება. კი ბატონო, რატო გავაკეთე ეს მთავარი აქცენტი ყურად, რომ იმიტომ რომ ოპონენტებს ქვეყნის შიგნით ეხლა უკვე მთავარი ფოკუსი სწორედ ამ მიმართულებით აქვთ, რითაც აკრიტიკებენ ისინი საქართველოს ხელისუფლებას, არა მარტო ამ მიმართულებით, მაგალითად პრემიერის გამოსვლა მათ გემოვნებაში არ ჩაჯდა, როგორც მოსალოდნელი იყო, დაიწუნეს, გააკრიტიკეს კიდევ და განსაკუთრებით, როდესაც პრემიერი ეკონომიკურ ნაწილზე საუბრობდა. თქვენ შეგიძლიათ გვითხრათ, რა არის თქვენი პასუხი ოპონენტების კრიტიკაზე ამ მიმართულებით და თქვენი გადასახედიდან? აი, ყო მთავარი, რითაც მაგალითად პრემიერის გამოსვლა მიქცევდა საერთაშორისო თანამეგობრობის ყურადღებას, ქვეყნის შიგნით გასაგებია, რაზეც გააკეთეს აქცენტი? ხო, ეს ძალიან სამწუხაროა, რომ საქართველოში არიან პოლიტიკოსები, რომლებისთვისაც საქართველოს ეკონომიკური განვითარება და წინსვლა არის მიუღებელი რაღაც და აკრიტიკებენ პრემიერ-მინისტრს იმის გამო, რომ მან აქცენტი გააკეთა ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაზე და ეს არის დღეს და ასევე ის გამოწვევა, რაც აქვს ქვეყანას ოკუპაცია, არ არის ის შემაფერხებელი ფაქტორი დღეს საქართველოში სტაბილურობის და სტაბილური ეკონომიკური განვითარების. ჩვენ სტრატეგიული ამოცანა გვაქვს, ქვეყანას აქვს სტრატეგიული ამოცანა გახდეს ევროკავშირის წევრი. ევროკავშირის წევრი ვერ გახდები, თუ შენ არ გაქვს მყარი ეკონომიკა, თუ შენ არ ატარებ რეფორმებს და თუ შენ არ ხარ მზად ევროკავშირის წევრობისთვის, ხო, არ ხარ თავსებადი იმ სივრცისთვის, რომელიც არის დღეს მსოფლიოში ყველაზე განვითარებული სივრცე და ძლიერი სივრცე. შესაბამისად, შენ რომ ქვეყანა მოამზადო ამ სივრცის, რომ გახდეს ამ სივრცის ნაწილი, პირველ რიგში შენ გჭირდება მშვიდობა, სტაბილურობა, ეკონომიკური განვითარება და სწორედ ამაზე იყო აქცენტები გაკეთებული პრემიერ-მინისტრის გამოსვლაშიც, რომ ჩვენ დღეს მიუხედავად იმ გამოწვევებისა, რა გამოწვევებიც დგას ქვეყნის წინაშე, მიუხედავად იმისა, რომ ქვეყნის 20% არის ოკუპირებული, ქვეყანაში დგას რუსული სამხედრო ძალები, მიუხედავად იმისა, რომ რეგიონში არის ესეთი მძიმე მდგომარეობა უსაფრთხოების კუთხით, საქართველო ახერხებს იმას, რომ ეკონომიკურად წინ გადავდგათ ნაბიჯები და განვითარდეს ქვეყანა. ეს არის ნამდვილად ისეთი მნიშვნელოვანი მოვლენა, რაც შეუძლებელი არ მოგწონდეს, თუ კი გინდა, რომ შენი ქვეყანა იყოს წარმატებული. მე ეხლა ჩემი კითხვის მეორე ნაწილი იყო, რითი შეიძლებოდა საერთაშორისო თანამეგობრობას მიაქცია ყურადღება, რაზე კონკრეტულად? მნიშვნელოვანი გზავნილები გაკეთდა ამ კუთხიდან, განსაკუთრებით საქართველოს როლზე რეგიონში, რეგიონის რა პოტენციალი აქვს ქვეყანას, ხო, ჩვენ ძალიან საინტერესო გეოგრაფიული მდგომარეობა გვაქვს და ეს კიდევ ერთხელ იქნა ხაზგასმული, ის რომ საქართველოს შეუძლია იყოს მნიშვნელოვანი, შეასრულოს მნიშვნელოვანი როლი ევროპასა და აზიას შორის დამაკავშირებელი, ასე ვთქვათ, იყოს დამაკავშირებელი. ასევე მნიშვნელოვანი გზავნილები იყო რეგიონში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით და საქართველოს როლზე სამხრეთ კავკასიაში, აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის ჩვენ კიდევ ერთხელ საერთაშორისო არენაზე შევთავაზეთ საქართველო როგორც მედიატორი, საქართველო როგორც შუამავალი, საქართველო როგორც მშვიდობისთვის, მშვიდობის ხელშემწყობი ამ პროცესში და ეს არის მნიშვნელოვანი გზავნილი. ჩვენ შეგვიძლია და გვაქვს სურვილი, რომ შევასრულოთ ეს როლი ჩვენს მეზობლებთან და ხელი შეუწყოთ რეგიონში სტაბილურობას და მშვიდობას, მშვიდობას, რომელიც შეძლებს, შეგვაძლებინებს იმას, რომ სამხრეთ კავკასია და საქართველო იყოს, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ფუნქციის მატარებელი. კი ბატონო, მოდით ახლა ჩვენ სტრატეგიულ ამოცანას შევეხოთ, რომელსაც თქვენ გამახვილეთ ყურადღება. მიმდინარე კვირას ევროპარლამენტარები სტუმრობდნენ საქართველოს პარლამენტს და ჩვენ 12 პუნქტიანი, ესე ვთქვათ, რეკომენდაციები შესრულებისთან დაკავშირებით მივიღეთ ასეთ ინფორმაცია, რომ არა წლის ბოლოს, არამედ მომავალი წლის შემოდგომაზე მოხდება ჩვენი შეფასება, განკარგული დრო რჩება. მიუხედავად ამ სახელისუფლება აცხადებს, რომ წლის ბოლოსთვის უკვე დასრულებული იქნება ყველა, ესე ვთქვათ, პუნქტის შესრულება.
ახლა საქართველოს ევროპის ოჯახში დაბრუნება მხოლოდ ამ 12 პუნქტზეა დამოკიდებული. ეს კითხვა განსაკუთრებით აქტუალური მას შემდეგ გახდა, რაც ურსულა ფონ დერ ლაიენის განცხადება მოვისმინეთ, ხო? საუბრობ, რომ ერთიან სივრცეში განხილვაზე საქართველოსი მოლდოვასა და უკრაინის. Mnișnulovani Moulenebi Taitsko Zogadat, Sektemberi, Chuen Konda, Eurocavșeta, Nasucirebi Sapcho, Premier-ministri Iho Brusselshi, Tașem Dugom Tkoerobor Tsahseneca, Parlamentul Asocirebi Komiteti, Romel Torio Tristin, Kaimarta Tpilishi. Radkma unda am orive, așa cum ați tânămșrăm lobis institutis parglepsi, chuen vimșelet Sakartvelo Eurocavșeri surtier tobebse Zogadat. Chuen Guaus Eurocavșirtan, ძალიან კონკრეტული გზამკვლევი, ასე ვიტყოდი, გვაქვს ასოცირების შეთანხმება, რომელიც არის შეთანხმება იმისათვის, რომ საქართველო ამ რეფორმების შესრულების გზით გავხდეს თავსებადი ევროკავშირის ქვეყნებთან, ევროკავშირის სივრცესთან. Და რა თქმა უნდა, გვაქვს ის 12 რეკომენდაცია, რომელიც ევროკომისიის მიერ იქნა შემოთავაზებული, რაც მნიშვნელოვანი, ანუ ხაზგასმული ის პრიორიტეტები, რაც საქართველოს სჭირდება პრიორიტეტულად, ასე ვთქვათ, პირველ რიგში, რომ ყურადღება მიაქციოს იმისათვის, რომ შემდგომი პროგრესი ჰქონდეს ევროკავშირთან ურთიერთობებში. Რა თქმა უნდა, ეს საკითხები ჩვენ განვიხილეთ ჩვენს ევროპელ კოლეგებთან, თან როგორც სტრასბურგში, ბრიუსელში, ასევე თბილისში, შეხვედრების ფარგლებში და ისინ კარგად ხედავენ, რომ საქართველო ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ჩვენ რაც შეიძლება სწრაფად ჰქონდეს პროგრესი სწორედ ამ მიმართულებებით პირველ რიგში. Მაგრამ გარდა ამისა, საქართველო აგრძელებს ასოცირების შეთანხმების შესრულებას, ვინაიდან ეს არის ზუსტად იმ რეფორმების შესახებ მუშაობა, რა რეფორმები სჭირდება ჩვენს ქვეყანას იმისათვის, რომ იყოს ევროპის მსგავსი, ხო, ევროპასთან თავსებად. Გზავნილი თქვენ ახსენეთ ურსულა ფონ დერ ლაიენის გზავნილი და ეს იყო მნიშვნელოვანი მან წლის მთავარ გამოსვლაში ხაზგასმით აღნიშნა ევროპის გაფართოების პოლიტიკასთან დაკავშირებით, რომ დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნების, უკრაინის, მოლდოვას და საქართველოს ადგილი არის ევროპაში. ეს იყო ძალიან ცალსახადა მნიშვნელოვანი გზავნილი. Ეს იყო ერთგვარი შეცვლილი მას შემდეგ, რაც უკრაინასთან და მოლდოვასთან ერთი გადაწყვეტილება იყო მიღებული ჩვენთან ევროპულ პერსპექტივაზე. Mă gândi am răgat ივნისის შემდგომ ცხადი არის ერთი რამ. Საქართველო არის იმ პოლიტიკის ნაწილი, დღეს რა პოლიტიკის ნაწილიც არის დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნები, რა პოლიტიკის ნაწილიც გახდა უკრაინა და მოლდოვა ივნისის გადაწყვეტილებით. ივნისის გადაწყვეტილება ნამდვილად იყო ისტორიული გადაწყვეტილება იმ თვალსაზრისით, რომ სამივე ქვეყნისთვის გაიხსნა ევროპული პერსპექტივა. Ხა ნახევარი ნაბიჯით წინ თუ უკან ვართ მოლდოვასთან თუ უკრაინასთან შედარებით, რა თქმა უნდა, ჩვენთვის ეს მნიშვნელოვანია, რომ იგივე ეტაპზე იყოს საქართველო, რა ეტაპზედაც იქნება უკრაინა და მოლდოვა ევროკავშირთან ურთიერთობებში, მაგრამ ამ მომენტში მთავარი არის ერთი, რომ პერსპექტივა საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების, აი ეს ისტორიული გარდატეხა, ასე ვთქვათ, ევროკავშირის პოლიტიკაში მოხდა ზუსტად ისე საქართველოსთვის, როგორც ეს უკრაინისა და მოლდოვასთვის და ამის დასტური იყო ურსულა ფონ დერ ლაიენის გზავნილი, ასე ვთქვათ, წლის მთავარი გამოსვლის ფარგლებში, რომ საქართველო, უკრაინა და მოლდოვა არიან დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნებთან ერთად ევროპის ნაწილი. Ამ პოლიტიკას რო გავყვეთ, ეს 12 პუნქტი ჩემს კითხვაში დავსვი კიდევაც აქცენტი ამაზე. ეს იქნება გადამწყვეტი საბოლოო გადაწყვეტილების და შეფასებების მიღებისას, იმიტომ რომ ამ 12 პუნქტიდან პირველი პუნქტის შესრულება ჯერ კიდევ შეუძლებელი ჩანს. Деполяризацияс გულისხმობ, პოლარიზაციის შემცირებას და ერთად მუშაობას. Ჩვენ ხედავთ, რომ ერთადერთი საკითხი, სადაც სრული კონსენსუსი მაინც არ არის ჩართულობის, ინკლუზიურობის თვალსაზრისით, ეს არის სახალხო დამცველის საკითხი, აქ სტრატეგია აღმაშენებელი არ არის ჩართული ამ საკითხში. დანარჩენი ოპოზიციური პარტიები მსჯელობენ, ფიქრობენ, აი ასეთი მოცემულობა როცა გვაქვს. მაშინ როგორ უნდა ველოდოთ დადებით შეფასებას და აქედან გამომდინარე დადებით შედეგს? Აქ დგას ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, ალბათ, ვინ როგორ ვაცნობიერებთ ჩვენ წილ პასუხისმგებლობას ამ პროცესში. დღეს საქართველოში ნებისმიერ პოლიტიკურ პარტიას რომ კითხოთ, აუცილებლად დაგიმტკიცებენ, რომ ისინი არიან ყველაზე დიდი გულშემატკივრები საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების და ისინი არიან ყველაზე მეტად პროევროპელები. მაგრამ რეალურად საქმე საქმეზე რომ დგას, დღეს ხედავთ ესეთ სიტუაციას, რომ პასუხისმგებლობა ამ პროცესში მონაწილეობის ნაწილ პოლიტიკოსებს არ გააჩნიათ.
ისინი არ თვლიან, რომ მათ აქვთ ეს პასუხისმგებლობა, გარკვეულწილად, რომ მონაწილეობა მიიღონ ამ პროცესში. Ძალიან სამწუხაროა ამის ყურება და ამის, ასე ვთქვათ, დაკვირვება საქართველოს პარლამენტში, იმიტომ რომ პროცესი არის ღია. Procese არის გახსნილი, ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ იმისათვის, რომ თითოეულ რეკომენდაციაზე სამუშაოთ, შექმნილიყო შესაბამისი სამუშაო ჯგუფი, ყოფილიყო კომიტეტებში მუშაობა და არიან პოლიტიკური პარტიები ოპოზიციიდან, რომლებიც ჩაერთნენ ამ პროცესში. ინკლუზიურობა არის ის, რასაც მოითხოვენ ჩვენი ევროპელი პარტნიორები ჩვენგან, მაგრამ ამის მექანიზმი ახლა რომ აიძულო შენ პოლიტიკოსი რომ რაღაც გააკეთებინო, ეს არ არსებობს და ამას ალბათ ჩვენი ევროპელი პარტნიორები სათანადოდ შეაფასებენ და შესაბამისად ამ ჩელენჯს. ამ შეფასებას როგორ ელით? ეს არის საინტერესო, იმიტომ რომ თქვენ ხელისუფლება აცხადებს, რომ ყველა ჯგუფი შექმნილია, ყველა კარი ღია, ინკლუზიურობისთვის ხელისუფლება ყველა ნიადაგს ქმნის, მაგრამ ოპოზიცია არ იღებს ამ შემოთავაზებას. აი როცა იყვნენ ევროპარლამენტარები ჩამოსულები, მათ ალბათ ქონდათ კითხვები, ხო, ამ პროცესში ვინ არის ჩართული, როგორ მიმდინარეობს. აი, როდესაც თქვენ არგუმენტებს წარადგენდით, როგორ აფასებდნენ, რა რეაქცია ქონდათ, ან რა რეაქციას უნდა ველოდოთ შეფასებისას ამ კონკრეტულ საკითხზე? ხო, შეფასებამდე ალბათ ჯერ კიდევ დრო არის და მე მაინც იმეც გამოთქვამ, რომ სწორ გზას დაადგებიან ჩვენი პოლიტიკური წრეების წარმომადგენლები და მაინც ჩაერთვებიან ამ პროცესში რაღაც დროს მაინც. მაგრამ ჩვენი ევროპელი კოლეგების მხრიდან ეხლაც ვნახეთ, ისინი როდესაც საქართველოს სტუმრობენ, ივლისშიც იყვნენ საგარეო საქმეთა კომიტეტის წარმომადგენლები, ახლაც გახდნენ საქართველოს მომხსენებელი და საქართველოს დელეგაციის ხელმძღვანელი. გზავნილი არის ერთი: ჩაერთეთ ამ მუშაობაში. ჩვენ ეს გზავნილები გვესმის მუდმივად, რომ ჩაერთეთ, მონაწილეობა მიიღეთ იმ სამუშაო ჯგუფებში, საკომიტეტო მუშაობაშიც. სხვა მექანიზმი ხა მოწოდების გარდა ევროპარლამენტის წევრებს ნამდვილად არ ექნებათ, ანუ არ არსებობს ესეთი მექანიზმი, რომ ვინმე აიძულო, მაგრამ ისინი ძალიან ცალსახად აფიქსირებენ საკუთარ პოზიციას, რომ არის სამუშაო ჯგუფები, არის საპარლამენტო მექანიზმები და ჩაერთეთ ამ საპარლამენტო მექანიზმებში, მიიღეთ მონაწილეობა. ეს არის გზავნილი ჩვენი პარტნიორებისგან, რომლებსაც, ასე ვიტყოდი, გული შეტკივათ საქართველოზე, რომლებიც აცნობიერებენ იმას, რომ საქართველოს ჭირდება, რომ გადადგას ის ნაბიჯი წინ, მიიღოს კანდიდატი ქვეყნის სტატუსი და დაიწყოს შემდგომი ნაბიჯების გადადგმა ევროკავშირში გაწევრიანებისთვის. ზოგადად ახლა თქვენ კითხეთ, 12 პუნქტი არის ის პუნქტი, რაც საქართველოს მიიყვანს, ასე ვთქვათ, ევროკავშირამდე. ეს ძალიან გრძელი გზა არის. ეს იქნება საკმაოდ ხანგრძლივი, ძალიან ბევრი რეფორმების მოთხოვნით, ძალიან ბევრი ნაბიჯის გადადგმა იქნება საჭირო იმისათვის, რომ საქართველოს საბოლოოდ გახდეს ევროკავშირის წევრი. ჩვენი მიზანი არის ეს, საბოლოო მიზანი. ამიტომ ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება პარლამენტშიც, კომიტეტის მუშაობაც ამაზეა მოწოდებული, ჩვენ რაც შეიძლება მეტი გავაკეთოთ, არა მხოლოდ 12 პუნქტის შესრულებაზე ვიყოთ ფოკუსირებული, არამედ ზოგადად ის რეფორმების დღის წესრიგი, ასოცირების დღის წესრიგი, შეთანხმება, რომელიც გვაქვს ევროკავშირთან, მაქსიმალურად წინ წავიწიოთ და გადავდგათ შესაბამის ნაბიჯები, რაც რეალურად ინტეგრაციას გახდის შესაძლებელს. აი, ცოტა ხნის წინ მაგალითად საქართველოს პარლამენტმა განიხილა ის კანონპროექტები, რაც საჭირო იყო მაგალითად გაგვეკეთებინა განაცხადი საქართველოს ერთიანი ევრო გადახდის სივრცეში გაწევრიანებისთვის. ეს არის ძალიან პრაქტიკული რაღაც, რაც შეიძლება საქართველოს დაეხმაროს იმისათვის, რომ კიდევ უფრო ახლოს იყოს ევროკავშირის სივრცესთან. ძალიან კონკრეტული ნაბიჯები გადადგას იმისათვის, რომ ინტეგრაცია მოვახდინოთ ევროკავშირის სივრცეში. ამით არის საქართველოს პარლამენტი დაკავებული, სამწუხაროდ ოპოზიციის ნაწილი ამ პროცესში არ იღებს მონაწილეობას, მაგრამ მე მაინც იმეც ვიტოვებ, რომ ისინი ერთი პუნქტი არის კიდე, რომელზედაც მუდმივად მიმდინარეობს მის ჯერელობა, დეოლიგარქიზაციის შესახებ განმარტებების მომზადებას გულისხმობთ. აქ ჩვენ ირაკლი კობახიძის კომენტარიც მოვისმენთ, თუ ოპოზიციას არ სურს ეს განმარტება, ჩვენ შეგვიძლია ეს არ მივიღოთ, ანუ ასე ვთქვათ, ეს პუნქტი არ, ესეთი რამე შესაძლებელია, რომ თუ არ მოხდა ამაზე, ასე ვთქვათ, შეთანხმება, ერთი პუნქტი გამოირიცხოს? ხო, ეხა ესე შევხედოთ, ჩვენ გვაქვს 12 რეკომენდაცია. 12 რეკომენდაციის შინაარსი, ანუ ბოლომდე ინსტრუქცია ჩვენ ევროკავშირისგან ბუნებრივია არ მიგვიღია, რა როგორ უნდა გააკეთო. და ეს არც გვექნება, იმიტომ რომ ეს არის საკითხები, რომელიც უნდა გადაწყდეს ქვეყნის შიგნით,
ქვეყანაში პოლიტიკურ ძალებს შორის საუბრით, ხო, საუბრის საფუძველზე. Მათ შორის არის დეოლიგარქიზაციის საკითხიც, ხო, ჩვენ სხვა მაგალითი მაგალითად არ გვაქვს მსოფლიოში გარდა უკრაინის კანონმდებლობისა და რეკომენდაციებშიც თუ შეხედავთ თქვენ საქართველოს შემთხვევაში წერია რომ ნაბიჯები უნდა გადავდგათ დეოლიგარქიზაციის კუთხით, უკრაინის შემთხვევაში წერია რომ უკრაინა უნდა შეასრულოს ეს კანონი. Ანუ ვარაუდის დონეზე შეიძლება ვივარაუდოთ რომ ეს კანონი რომელიც მოხსენიებულია უკრაინის შემთხვევაში რეკომენდაციებში არის მისაღები ასე ვთქვათ ნაბიჯი დეოლიგარქიზაციისკენ. Შესაბამისად ბუნებრივია ჩვენ ვფიქრობთ ამაზე რომ ეს ნაბიჯი უნდა გადავდგათ იმისათვის რომ ევროკავშირის მხრიდან ასე ვთქვათ რაღაცნაირად ჩაგვეთვალოს ეს პუნქტი შესრულებულად. Მაგრამ თუ კი ქვეყანაში არის პოლიტიკური ძალები რომლებიც თვლიან რომ ეს კანონი არ არის ის რაც უნდა მივიღოთ ან ჩვენ ჩავთვლით ერთად რომ ეს არ არის აუცილებელი რომ გაკეთდეს მაშინ რა თქმა უნდა შეგვიძლია განვიხილოთ რა ნაბიჯები შეიძლება გადადგას იმიტომ რომ ეს არის საკმაოდ ისეთი საკითხი შეფასებითი გასაგები. კარგი, ძალიან დიდი მადლობა მაკა ბოჭორიშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და პასუხობდა ჩვენს კითხვებს. Რეკლამა და რეკლამის შემდეგ სხვა სიახლეები დაგებრუნდები დაგველოდეთ. ეს არის ქრონიკა 8-ზე. Რა ხიბლავს და ამახსოვრდება ყველაზე მეტად საქართველოსში სტუბრად მყოფ ადამიანს? უხეში გამოკითხვითაც კი ალბათ უმეტესობა ბუნებას და ბიომრავალფეროვნებას დაასახელებს. ყველაზე კარგად ამის შეგრძნება რა თქმა უნდა დაცულ ტერიტორიებსა და ეროვნულ პარკებში შეგვიძლია. ეს სეგმენტი კი თავისუფლად შეიძლება ითქვას ტურიზმის ერთ-ერთი გამწევი ძალა, ტურიზმი დამატებითი შემოსავალი და ეკონომიკურად გაძლიერების ერთ-ერთი წყარო. ამიტომაც ყოველთვის აყურადღებოა რა კეთდება და რა უნდა გაკეთდეს ამ მიმართულებით. Მაგალითად, რაც უფრო შორს მიდიხარ გაუკვალავ ტყეში, კიდევ უფრო შორს გიზიდავს ბუნების იდუმალება, მაგრამ მთავარია გზა არ აგებინეს ამისთვის დაცული ტერიტორიების სააგენტომ ახალი აპლიკაცია შექმნა, რაც გადაადგილებისას უფრო მეტ კომფორტს გვთავაზობს. სააგენტოში ამბობენ, რომ ეს ყველაფერი არ არის და სიახლეები ჯერ კიდევ წინაა, მაგრამ სიახლებამდე შეგვიძლია გადავხედოთ უკვე შექმნილ ისტორია. ზუსტად 110 წლის წინ საქართველოს რუკაზე პირველი დაცული ტერიტორია შემოისაზღვრა. ეს ტერიტორია ლაგოდეხის ეროვნული პარკი იყო. 110 წლის თავზე კი ახალ ლოკაციად ახალი ატრაქციონებით წალკის, იგივე დაშბაშის კანიონი მომნიშნეთ. წელს იქ დიდი სტუმრიანობა იყო. ჩვენმა ჟურნალისტმა ხატია იობიძემ სწორედ ეს მარშრუტი აირჩია. ყველაზე ძველიდან ყველაზე უახლესამდე. ამკარს მიღმა აღმოსავლეთ ევროპის პირველი დაცული ტერიტორიაა. წლების წინ აქაურობა 3500 ჰექტარს მოიცავდა. ახლა ლაგოდეხის ნაკრძალი 24255 ჰექტარზეა გაშლილი და მსოფლიოში ერთ-ერთი გამორჩეულია მის ტერიტორიაზე დაცული ფლორისა და ფაუნის მრავალფეროვნებით. ეს ხაპრულ ბუნებაში დაუვიწყარი თავგადასავლების საძიებლად სწავალთ რეინჯერებს შევხვდებით მოუსმენთ დაცული ტერიტორიის ისტორიას და ყველა იმ საჭირო რეკომენდაციას რომელიც უსაფრთხო მგზავრობაში დაგვეხმარება. დაცულ ტერიტორიას რეინჯერები აკონტროლებენ. მათი მთავარი მოვალეობა აქაურობის დაცვაა. ვიზიტორების ვალდებულება კი მათი რეკომენდაციების გათვალისწინება. ბილიკების წინ არის საინფორმაციო აბრები, სადაც აწვით ინფორმაციას ვიზიტორებს და ტურისტებს დაცული ტერიტორიების ბილიკების თავისებურებებთან დაკავშირებით. ჩვენ გვაქვს ერთი მთავარი პრინციპი და სლოგანი: დაცულ ტერიტორიებზე ვტოვებთ მხოლოდ ნაკვალევს და მიგვაქვს სასიამოვნო მოგონებები. პირველი გაჩერება ესხია, რომელიც საუკუნის წინ პოლონელი ნატურალისტის სახლი და უკანაეზო იყო. სწორედ აქედან დაიწყო ლაგოდეხის დაცული ტერიტორიის ისტორია, როცა ლუდვიგ მლოკოსევიჩი ოჯახის წევრებთან ერთად ამ ადგილს დაინტერესდა, ჩაატარა არაერთი კვლევა და მიზნად დაცული ტერიტორიის დაარსება დაისახა. მთელი თავისი ცხოვრება მოანდომა იმას, რომ ლაგოდეხის დაცული ტერიტორიები შექმნილიყო. დაცული ტერიტორიებს აქვს უდიდესი როლი, როგორც ადგილობრივი მოსახლეობის სოციალურ-ეკონომიკური განვითარებისთვის, ისევე ზოგადად დედამიწაზე. ჩვენ შეგვიძლია ჩვენი მოგზაურობა უფრო მარტივი გამხატოთ. აპლიკაცია Parks G საქართველოს დაცულ ტერიტორიებს აერთიანებს და ვიზიტორებს ყველა იმ ინფორმაციას აწვდის, რაც მათ ეროვნულ პარკებში ბილიკებზე გადაადგილებისთვის სჭირდებათ.
Israt vizitorebs datul teritoriebze izidavs satavgadasavlo turebi da gartoba. Sul ramodenime tuia chveni kveqnis datul teritoriebs tsalkis kanionis panoramuli khidi shoemada. Zqvis donidan 1500 metrze mdebare kanioni Evropashi ert-erti qvelaze didi da lamazi khedebit gamorcheuli bunebis zeglia. Tu la măscădeptan ertad extremism o arulit scan mașin tsalkis kanioni da uitzqar shegznebebsa da gartobas kvirdeba. Საქართველოში პირველად ვარ, ძალიან კარგი ხედებია, აქ ყველაფერი მწვანეა, ახლა მივდივარ რომ ველოსიპედით გავიარო, ძალიან მიხარია. Alpis canionis განვითარებამ რეგიონში ახალი სამუშაო ადგილები შექმნა, აქ ძირითადად ადგილობრივები არიან დასაქმებული. Upa dava sakmet, otkhmotda at procentze medi adgilobrivi, movatsesriget kanionshi chasasveli bilikebi, agretve rats qvelaze mnishnalovania da gansakutrebuli, es aris shushis 240 metris khidi, romlis shuashi dakidebulia shushis kafebari, saidanats ishleba shtambechtavi khedebi kanionze. საქართველოს დაცული ტერიტორიების ისტორია 1912 წელს ლაგოდეხიდან დაიწყო. ამჟამად საქართველოში 94 დაცული ტერიტორია, ეროვნული პარკები, ნაკრძალები და ბუნებრივი ძეგლები. მათ შორის რამდენიმე იუნესკოს მსოფლიო ბუნებრივი მემკვიდრეობის სტატუსს ატარებს. საქართველოს უნიკალური ბიომრავალფეროვნების შენარჩუნება სწორედ დაცული ტერიტორიების დამსახურებაა. Datul teritoriului s-a agendat marketing, s-a dat sazogat de băsta nurtierului, s-a amsahurit sub prosul, nicot teritoriul a fost avat gwet, cu promeții, ahle, bișe, s-a repugat salme, nicot mai lupta de cimeș. Nu ge salme bit, mai lupta moțoi stui stam, mi-e salme bit, ca s-a vorbit. Efter timp tavar si ahle, s-a spus reportaj și s-a sauvar, s-a ris aplicația, mă duceam azi rău prometi, gwet, hrat, ra, se vtcot, care de mișarom, gadat gilebisa, se vtcot, comportul e, ide vra, sargebeli, muac, am aplicația. Proiectul tău este pe care am garantat să subsumăm obisamnistros, chemșaul politicit. Ertirim tăvarit ma strategia să armădgen statul teritoriu să ecoturismiz ganui tareba. Da, ecoturismiz ganui tareba, ver muhteba, tu ar muhteba, și să bămisi tam devi asupcat răgat infrastructura biz ganui tareba. Ertirim infrastructura soret armădgen da aplicația statul teritoriu biz să amuzaurat. Da, moharului vartrom statul teritoriu biz să agentom, gairos xardacerit, gairos ganui tareba program xardacerit, ceudzelit, cavaketet, coila Strapi, Olaze Sando, informațiuli, aplicația Parkchi, aplicația și Unhmarebeli Nahaus, Srul, Amonțura, informația, statul teritoriu, Bisamogzauro, informație, Bisamogzauro, Bramde, statul teritoriu, Sadari, Raseru Sebia, dar ați mtaori, Ahshirat, Khudeba, statul teritoriu, Vicirom Kargat Mogzauro, Ahshirat Arisrom, Aricers, Ola Mobiluri, Anze, Biasot, Kvatararis. Da, așa se zice, guax offline rukebi. Romusat zina sa ceamutor, smo hmarabeli, da, zalien tausplat, gadat gildeba, i se zice, uite, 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 funcția, machoris, garda offline rukebi, sa arim nișnul luarom, aplica bilixe, mogzauro bizdros, mobilul și are cu arvi cu rebit, rogor, cu cat calac și navigație izdros, cuideu, cean, rugzac și an gibeș. Magram, șelba, bilic, birtman, zgada, cu etos, asta și îndec, da, ați de bilix. Am și întors rugur, ce ați de bilix, hotimetrit, automaturat, ertoeba, Hmoan șetrobine, da, hmoan șetrobine, bargam, ertoeba, sanam, helit, ar sub cot argax, nida, ar da, sturiprom. Deci, mă sacrum scurșiorum, gada, uhui. Nu, e salien, nu știu, ani funcția, da, e să-ți aplicația, pentru că za polis pe roce, bet, și rad bogus mednie, dacă argul turista bișe să fie probleme, ce la sit hovenda, da, hmer, ba sit hovenda, am hriu, e să-i dau pe gaua, tu le-ai turiste, ai radgan turiste, șeuhet, rugori, o gamli li turistuli sezoni, romeli locație, o colaze meta, mim ziduali turiste, bistu, da, romeli națeliu proce arbo, da, uțholi turiste, tu cartuli, hare, se rog.
Post-pandemiul Ragdgena, Zalian Srapitem pe Bitmindian, Rostatul teritoriului este, și Guzile Otkvatrom, Sratuis Monacem, Vit, Otkmoc procenti, Ragdgena Guac, recordul, Lurieta Shramet, Zeltan Shedarebit, Ratsak Maut Magali Mačune Beliam, Sopliu, tendenție, Sastugau, Shevadarebit, Eseti Magali Ragdgena, teritoriul Sopliu și Arak. Gansa cu trebuit, Mișnalovani Rom, Sairta Shorso vizite Bisnakadebi, Zalian Gaizarda, Mi-am credat că mi-sarom, prene bisis maștabe, bida, iset moțul obi, aragoacta, copluși, uici, ramdgomare obacaris. Cu acus teritoriu, birom lebit, mat, urieta, schrameț, lismaciune, blubsat, gada, stres, magalita, cata, ples teritoriu, mormuz, dat, procent am de, gada, stres, urieta, schrameț, lismaciune, blubsat. Da, sairta, sailstih. Da, kide, sami teritoriu, n-au inahevizm, gumim, gada, stres, urieta, schrameț, lismaciune, blubsat, da, Mariam, Džorma, aseve, da, ceacuna, sahkotilma. Mișnalovani erau. Ormuz da 31% are uțhoi vizitori, ormuz da 9% sa cartulos mokalakian rezidenti pirianu. Cartul epși, mi-u hedeau timisarom, masat cu atât mogzauro, bistatu, izcirita, da tramdeni me teritoria, gansa cu trebuit popularul, esare campioni, uțhoi campioni, promete da martuili, promete zume da martuili scanioni, ta se usata plie da ocace scanioni, mi-u hedeau tamisa, sa cum ot magalie, tempe bi cartuli mogzauro. Uțhoi lepsi, că romel mi martule va izi, da, ca să diversificarea შეიძლება შემდეგ ნაირად ვთქვათ არაბული და ასე ვთქვათ ტრადიციული ბაზრები უფრო არის ორიენტირებული მარტივ სალაშქრო ტურებზე მაგრამ მარტული სკანიონი ოკაცეს კანიონი პრომეთეს ღვიმე ოკაცეს ჩანჩქერი ესეთი ანუ 1 საათიანი 2 საათიანი ტურები დასავლეთ ევროპის მოგზაურები ძირითადად სალაშქრო ტურებს არჩევენ Martalia, martiu bilikebzec mogzauroben, magram uqvart ertkviriani, orkviriani lashkrobebi, rtul bilikebze, kartul vizitorebshi, sakmaot nelnela, sakmaot popularuli xteba, lashkrobis mimartuleba da, zustat amitom, mishnolovania am aplikatsiis ganvitarebis natsilits. Daakhlobit dgeisatvis guak aplikatsiashi da zogadat bunebashits, sakartveloshi 2000 kilometramde, safekhmavlo, satskhenosmo, savelosipede, sanausno da saavtomobilo biliki. Ჯამში 90 პროდუქტი გვაქვს, მაგრამ უახლოეს 2 წელიწადში ვგეგმავთ კიდე 1200 კილომეტრამდე ბილიკის შემატებას აი ამ ეტაპისთვის, რაზეც მუშაობთ, მაგრამ ეს შეიძლება რაოდენობა კიდე უფრო გაიზარდეს. აი, რამდენად გამორჩეულია მსოფლიო რუკაზე საქართველო ხა ჩვენთვის ყველაზე ლამაზია, რა თქმა უნდა, ყველა კუთხე და ყველა ადგილი, მაგრამ აი გასულ წელს UNESCO-ს მსოფლიო ბუნებრივი მემკვიდრეობის სიაში აღმოჩნდა რამდენიმე ბუნებრივი ძეგლი საქართველოდანაც. აი, ეხლა რა ხდება? Საქართველოს ზოგადად მსოფლიოში ერთ-ერთ ცხელწერტილად არის აღიარებული როგორც მსოფლიო ბუნებრივი მემკვიდრეობის ნაწილი უნიკალურობით და გამორჩეულობით ჩვენ განსაკუთრებით გვყავს საქართველოს ბუნება ასე ვთქვათ სადგრძელოში და ასე შემდეგ მაგრამ რეალობაში საქართველოს ბუნება ძალიან განსაკუთრებულია როგორც აღნიშნე UNESCO-ს აღიარება ზუსტად მაგის დასტური ანუ ასე ვთქვათ მსოფლიოს საუკეთესო ორგანიზაციამ ყველაზე ავტორიტეტულმა ორგანიზაციამ ამ მიმართულებით ბეჭედი დაასვა რომ დიახ საქართველოში არსებობს მსოფლიოში უნიკალური ბუნებრივი ადგილები მაგალითად კოლხეთის ეროვნული პარკი მტირალას ეროვნული პარკი კინტრიშის და ქობულეთის დაცული ტერიტორიები ეს არის ადგილები რომელზეც შენარჩუნებულია ის ბუნებრივი მემკვიდრეობა რომელიც ევროპაში უკვე გამყინვარების მესამეული გამყინვარების შემდეგ აღარ არსებობს ანუ საქართველოს შემორჩა და ეს ზუსტად დამსახურება საქართველოს ესეთი გეოგრაფიული მდებარეობის. მოგზაურობისთვის ყველაზე ესე ვთქვათ პოპულარული სეზონი მაინც ზაფხულია. ზამთარიც არის კი, მაგრამ ზაფხული ხა შემოდგომა მოდის. აი რა რომელ მიმართულებას ურჩევდით მაგალითად თუნდაც პროფესიონალ ან არაპროფესიონალ მოგზაურებს შემოდგომის სეზონისთვის? Საქართველოში არაერთი ადგილი გვაქვს სამოგზაურო. Და მათ შორის მინდა ვთქვა, რომ მეც ძალიან აქტიურად მოგზაურობ და ყველა სეზონზე განსხვავებული სურათი მხვდება, თუნდაც კოლხეთის ეროვნულ პარკში, თუნდაც მარტვილის კანიონში და ასე შემდეგ, ბორჯომში. Შემოდგომა არის ჩემს ერთ-ერთი ყველა საყვარელი სეზონი, იმიტომ რომ ულამაზესი ფერები შეიძლება ფერების პეიზაჟებში ვიმოგზაუროთ ნებისმიერ დაცულ ტერიტორიაზე. Განსაკუთრებით მოლაშქრებს ურჩევდი რომ რაც შეიძლება მალე მოასწრონ ასე ვთქვათ თოლამდე მოინახულონ თუშეთი თუ არ მოინახულებიათ ხევსურეთი და სალაშქრო ტურები რომლებზეც შეიძლება თოვლის შემდეგ გაჭირდეს მოგზაურობა. Ნიკო შეიძლება ითქვას რომ ეს სეზონი წარმატებული იყო
tu monatsemebs daveqlobit romelis akhla tken gagvatsanit da radgan aplikatsia aris ert-erti mtavari siakhle kide ra siakhleebs unda elodnen ara marto utskholi turistebi ara medisini vints chven aktivurad mogzaurobs sakartvelos svadasva regionebshi tslevandeli tselits gasul tslebisgan ganskhovebuli ari qo siakhleebit dges aplikatsiaze vart ase vtkvat sasaobro chekrebileb magram tsels aseve gaixsna soplyushi ase vtkvat unikaluri obyekti Salkas canioni, romulzec. Ce reportajit scot de amaze sau bari? Asoț milioane investiții gan xorcel de rat suni caluria, rogurt maștabit, asevi i gan xorcel buli samușeau bida, i gat valisine beli care muz asoț cu dat suiti sacmianu bebi, asevi. Arăți turistul obiectii gauzenit, bi axali bili că bi șatilși gauzenit axali vizitorita centri, gauzenit maciachelaze, ramdenme bili kida, vachlos periodiciu gegmotrom. Kide ganmovitarot axali bilikebis kseli sakartveloshi. Tsarmatebebi, qvela mimartvulebit gmadlobt Niko Tevdorashvili iqo chveni gadatsebis tugare. Gushin sakartvelos erovnulma nakrebma morgi tsarmatebit mteli kveqana gaakhara da mnishnelovani nabijits gadadga ertaligis B grupisken gamarjoba chvens bichebs Gibraltartan tamashisas, magram amjerat sporti sva saxeobasa da sva gmirze giambobt. Nebismieri tsarmateba da mitupro sportuli tsarmateba dauqalavi shromis, sheupovrobisa da tavganzirvis shedegia. Nebismieri tsarmatebuli finishi rats Sărunda mnișnălovanii gosis pohod, șemdegi startis tina morbădii unda gaxtes. Amistuiz dapkolebă, bitundac tramvă bisahit, modunăbi sașoalebă sărunda gazilevdes. Es mokle dachasia deba ert, kartuala ahalgazda sportsmen srulad miesa dageba. Ahalgazda bici, romeva cxramet cili sasakși olimpiuri medilis măpăobit, tăili sa kartuala gaxara. Ratkma unda saubari Lasha Bekaurze, romelic ditkhniani pauzi sa da tramvis morčeni șemdeg, atamze dabrunda, Europis ghia piruoloba moigo, da samparos tavi sahelik ide vărtxel șeaxena. Lasha Bekaurze, ahlad ziudos nakrebtan ერთად მსოფლიო ტურნირისთვის ემზადება და აქტიურად ვარჯიშობს. Მისი პორტრეტისთვის კი მხოლოდ ორთაბრძოლის ილეთები და იპონი არ გმარა. ძიუდოს მოუხელთებელი და ასე ვთქვათ უხეში ფინტების მიღმა სპორტსმენის ცხოვრებაში პოეტური გადაცემებიც იმალება. რა გადაცემებზია საუბარი? ამას გიორგი ლაშაურის რეპორტაჟიდან შევიტყობთ. ესეც პატარა ასაკში რომ ხელა წარმატებას აღწევ, ძალიან რთულია და ამ ყველაფერს უნდა გაუძლო. ჭირდება სწორი მიდგომა, სწორი გადალახვები. Da, nu mă sărăsesc cu ideea să arăt ce mi-mi zâne să trăiesc olimpiada. Sunt destul de cosmic în ochiul tău. Școala perei gazre buli maxime da. Uitiros școala perei chemizlia. Tidi și sune bistrii un paluri da să sruli. Odchaz drianip auzis chem de glasa becauri. Datams austriis calac operuartici. Europi rovelo baze xmauri anat da obrunda. Odchi șehvedra, odchi iponi da morigi o cross medali. Cartueli palavanist tau da uzo gau mașromam ședegi gamoigo. Tumca amaze gacerebas arabireps. Lașa amjamat idealur fizicul formașii adam soplios čempionatis pisem zadeba. Lașa Bekauri aris pirda piri șefasevit uzomot patrioti bici, me brzoli bici. Da, ris harjdet se isam didebul da. Tolsacino, țarmate, usahce. Lașa Bekauri, spirat mihce ulice, țarmate, bai, olimpi, urtama, șef, zemo, poe, bulio, crom, a gram, es, martul, lașa siari. Ragaznațil și contrianța cartolosi, ziudosi. Odstairti tlis asakši uko emisangariš seja Europis čempionis medali. Orgzis psoplios ahal gazrtuli čempionis tituli da rac huelaze girebulia sportsmenistuis, olimpiuri okro. Ambupsrom misi huela gamarjoba sakartvelos, kartvel halksta ojax sezguneba. Tchemde ixenevs im emoci urcuteps roca Tokioši, okros mogebis šemdek pedestalze idga. Sakartvelos droša huelaze magla igu agmartuli, ta čveni eronuli himnim tels psoplioši ismoda. Čem guši ari sakartvelos? Deci, ai amăcivaro, cartuela da uibate, da, zaham bednieri, ar șejibuze, erterti motivația aristisrom, ar cartueli da, ar mebrzoli, halkiș tamam, ali, sa cartuelu centru școala peste nisa, sa vom teli gulit vom vom sa. Am tu piruali mewak, etep ce mi sam șoblostiș, da, ce mi dec ce mi ojahistis. Მიუხედავად საერთაშორისო ცნობადობისა და სიყვარულისა, ლაშას ცხოვრებაში იყო რთული პერიოდებიც. არხილოს კალოში მცხოვრებ მომავალ ოლიმპიურ ჩემპიონს უამრავ სირთულესთან უწევდა გამკლავება. პირველად ძიუდოზე მამამ შეიყვანა, დარბაზამდე მისასვლელად დიდი გზის გავლა უწევდა, ვარჯიშისთვის კი არასათანადო პირობები ჰქონდა. Urtules pirobepsi ძიუდოსთვის თავის დანებებასაც კი აპირებდა, თუმცა პირველი სირთულეების გადალახვის შემდეგ არაზდროს უყოყმანია, არაზდროს გაჩერებულა. Ტოკიოს ოლიმპიური მედლის მოპოვების შემდეგ სახელმწიფოსგან მიღებული მილიონით საბერძნეთში, 20 წლიან ემიგრაციაში მყოფი ბებია სამშობლოში დააბრუნა. ოჯახი კვლავ გააერთიანა, რითაც ყველაზე დიდი ოცნება აიხდინა. Მამა ჩემო ძიუდოზე მიყვანა პირველად და სწორი გადაწყვეტილებაც მიიღო.
Radcam unde stulim moment, abia zâlim pe uric. Ora sopli și ușcăură. Dita, magie xemat e care sopli ușcăură. Bă, mod iuatia certerti își. Ora răgat să sună miguț. Ia unde coșrama coevardișaro. Tunde să ajungi spuli cana dar. Nu tău idan, dîde dar mult sunt. Dar e că mai înspre dar băbșii, xacte bi. Este atunci tu bira răgat să vei rutele de xol mera. Magram mera ianu metle biru aurgeșe jurze. Mera o coe. Mugamșii șeudi. Pe bioșii moți zeli, o să vreți nici. Da. Șiulianul e tip bici, au dat, au dat șuițel scar de aici, da? Am zis, zime perioadă, i-o imiște sunas mașini, da? Nu trebuie de oriți li-s dam toa, da? Roceam, uian, oțiți li-s bici, mașie zloi, strom, ce am o icoană, oțiți li-s emigrații, da? Nu e zahandi de siharul i-o. La șase ore bași ziudos, udi de siat ghili uci, da? Stumța, garda sportisa, acus uamraui hobiț, ucraus gitara zem, heris, da, bau șobi dan gata cebulia poezit. Zalian grznobiarea, ritme bi mistuis emoție bis gamohatui sașualeba. Tawadat uamrau temazecers, siguaruze, ojahse da samșobloze, sakutar taus ptiel bici suzodeps, idealic iuaja, exkluziurat tevei medisma urebels, sakutari șemokmede bidan, ertert gamorceul da mistuis, sakuarelex sasuzia. Kitchari gătește, băușii uite câțitli, băușii uite am tucsetan, răzudi copil chiar mam shorti, cam silti răgor cam îmi vedet cuma, ara o tău sîcne, sâsti că duară, mezahe tucsa dașlex, neki este sudi megor vopsuam, bob tu răgori cărgi chersian. Așa tii cum am văzut, întâi ganutare bămdroistus, mă urșe bătăm de gemșită pe bine, nu conștiu.